უცხოეთიდან საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში გადმოსვენების პროცედურები მარტივდება. საკითხი საგარეო საქმეთა სამინისტრო მთავრობის ხდომაზე გატანის გარეშე გადაწყვეტს. ეს ეხება როგორც ტექნიკურ, ისე ფინანსურ საკითხებს. შესაბამისი დავალება უწყებას დღეს პრემიერ-მინისტრმა მისცა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით იყო არაერთი შემთხვევა, როდესაც გარდაცვლილთა გადმოსვენება თვეობით ვერ ხერხდებოდა. პრემიერი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე, რათა მსგავსი შემთხვევები აღარ განმეორდეს. სამწუხაროდ გვაქვს შემთხვევები, როდესაც თვეობით არის გამინახება უცხოეთში და მე მგონია, რომ ეს ჩვენი სახელმწიფოს ღირსების საკითხია, ნამდვილად რომ ჩვენი თანამემამულეები გადმოვასვენოთ საქართველოში და მთავრობის ხდომაზე აღარ გავხადოთ ამ საკითხის განხილვა საჭირო, ეს ავტომატურ პროცესად ვაქციოთ. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა გელა დუმბაძეს ამ ინიციატივისთვის და საგარეო საქმეთა სამინისტროს დავავალოთ, რომ მათ მიხედონ ხოლმე ამ პროცედურას მთავრობაზე საკითხის გამოტანის გარეშე და ყველა ჩვენი თანამემამულე, ვინც მოგმართავს, უზრუნველყოთ დაფინანსებით და დახმარებით, ასევე რათა ისინი გადმოსვენებული იქნან დროზე საქართველოში.